ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ სრულიად საქართველოს მუსლიმთა უმაღლესი სასულიერო სამართველოს სახელით თბილისის სააპელაციო სასამართლო სააპელაციო საჩივრით მიმართა. საქმე ეხება საქართველოს მთავრობის დადგენილების საფუძველზე რელიგიური ორგანიზაციებისათვის საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის დროს მიყენებული ზიანის ნაწილობრივ ანაზღაურების მიზნით შექმნილი წარმომადგენლობითი საბჭოს წევრად მოსარჩელე ორგანიზაციის აღიარებას. როგორც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ, დადგენილების შესაბამისად სრულიად საქართველოს მუსლიმთა უმაღლესმა სასულიერო სამართველომ განსაზღვრულ ვადაში რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს წარმომადგენლობითი საბჭოს წევრობა დაუდასტურა. თუმცა ამის მიუხედავად მას არ მიეცა შესაძლებლობა წარმომადგენლობითი საბჭოს წევრად ჩათვლილიყო, რაც აუცილებელი პირობაა იმისთვის, რომ მოსარჩელე ორგანიზაციამ ზიანის ნაწილობრივი ანაზღაურება მიიღოს. შექმნათ წარმომადგენლობითი საბჭო. მინდა მოგახსენოთ მოკლედ ითქვათ, სასამართლომ გამოიკვლია აღნიშნული გარემოებები, შეისწავლა წარმომადგენელი მტკიცებულებები, ფაქტები, გარემოებები და ჩვენი პოზიცია, მათი პოზიცია იყო, რომ მათ არ მიეცათ საშუალება, რომ გამხდარიყონ წარმომადგენლობითი საბჭოს წევრი. სასამართლოზე ფაქტობრივად და ნათლად დადასტურდა, რომ მათი მხრიდან არ იყო მზაობა ერთ დროს, რომ ეს შეთანხმება შემდგარიყო სასულიერო სამართლომ, რომელსაც ჩვენ ვიცავთ, ამ ორგანიზაციამაც კანონით დადგენილი ყველა პროცედურა დააკმაყოფილა და დაუდასტურა რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს, რომ ისიც თანახმა იყო წარმომადგენლობით საბჭოს წევრად ჩათვლილიყო და მიიღო მონაწილეობა ამ პროცესში, მაგრამ მიუხედავად ამისა, სააგენტოს უმოქმედობის შედეგად მოსარჩელე ორგანიზაცია ფაქტობრივად დაზარალდა და ის უკვე რამდენიმე წლის განმავლობაში 2014 წლიდან დღემდე ვერ ახერხებს ზიანის ანაზღაურებას.